მოთხედ უკვე მაინც დავდე, რომ რა ვიცი კიდევ ხო არ უფრო მეთქი რა მოვიფიქრო ეხლა რა გააკეთებ ამას კარგს, რომ კარგი გვერდებზე უკვე წეპება დაიწყო. კარგი მასაც გამოდის. რბილიც არის, როგორიც მინდა ეგეთიც არის. მაგრამ ჩემი მასა მგონი მოტყუებულია. ჩემ ძმამ კი ამ რა ვიგონე. იქ უყურე YouTube-ში თუ არა, მე ჩემ თვითონ არ მომიგონე, ეხლა ჩემ თვითონ რომ მომეგონებინა, აი რაღაც გავაკეთებდი. კი არა, ყველაფერს დავანგრევდი ამ სახლში. აუ, არ გამომდის, როცა არ გამომდის რაღაცა წირვარ. არ მიყვარს რა ესეთი რაღაც რომ მინდა როდესმე მქონდეს და სახლში რომ ამზადებ, არ გამომდის. აღმოდის კიდე ძალიან ცოტა აი ამდენი შიგნით არც ჩანს, აი სადაც ამდენი. რამდენი იყრება ამაში რა არის? რა არის გოგო, მერე უნდა მამიგინო ნუ და ცომი და ხინკალი ნაბაჯამანი მაგ. აუ ეს რა არის? რანაირი კოზია ეხლა გაუბრაზდები? აუ ამას ფქვილი აღარ უნდა რა. ამას ფქვილი აღარ უნდა. უბრალოდ ქვეშ უნდა ფქვილი მეტი. ქვეშ რატო არ ჩადის ფქვილი? აუ რა კაია. აუ როგორიც მინდოდა ისეცია. აუ აუ არა აღარ უნდა ქალო ამას მეტი არა. აუ ღამის მეხუთე წუთოც დაიდება. რომ მტკნარ წაობ. აუ აქაც დარჩა. აუ რა კაია. აუ აუ რა კაია. აუ აუ რა კაია. აუ აუ რა კაია. აუ ძალიან წეპებელა, მაგრამ კიდე ცოტა ფქვილს უზავ. იმიტომ რომ ძალიან წეპებელაა, ქვევით არ ექნა ფქვილი და ფქვილს ქვევით ჩაუღლი, ნახეთ, ავწევ და ქვევით ჩაუღლი. და უფრო კარგად აირევა ეხლა. მეხუთე ტუტუც იქნება. უაი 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 უაი. ჩემი ჭკუით მეხუთე ტუტუც იქნება თქო და ჯერ დრო არ არის გასული. ცოტა დრო დარჩა.